დღეს გადავწყვიტე მოემზადებინა ღორის მუცელი კლიავის სოუსით. მინდოდა მეჩვენებინა კარგი ტექნიკა, ესე ვთქვათ, ღორის მუცლის მომზადების და ხრაშუნა კანის ეფექტი რომ მიგვეღო და მინდოდა გამეზიარებინა თქვენთვის ეს ყველაფერი. ასე რომ ვინც გიყურებთ, ვისაც მოგწონთ ჩვენი გადაცემა, გამოგვიწერეთ, დაგვა subscribe-ებ, გიყურებთ და ჩვენთან ერთად აკეთეთ რეცეპტები. ღორის მუცელის მოსამზადებლად დაგვჭირდება შემდეგი ინგრედიენტები. Ну, თავად ღორის მუცელი, რომელიც მოგვაწოდა ბლაუნშტაინმა. დაგვჭირდება ხახვი, ნიორი, ოხრახუში, ქინძი, მწვანე ციწაკა, ქლიავი, თვითონ ჩირი და კარაქი, რომელიც ევროპროდუქტმა მოგვაწოდა. დავიწყოთ მომზადება, გავუსწოროთ გვერდები. ნახეთ რა კარგია. როგორი სტრუქტურა აქვს, ფენა-ფენა ხორცი, რომელიც ძალიან გემრიელია. ეს იმიტომ, რომ ძალიან უწყობს ხელს მომზადების პროცესში, ეს ფენა-ფენა ცხიმები რაც აქვს, არაძლევს ხორცს გამუშრობის საშუალებას და უფრო ნოტიოს და უფრო გემრიელს ხდის. ცოტა. აა, შევკოთ. ზედმეტი ბეწვები მოვაცილოთ, თმები ასე ვთქვათ, გავტრუშოთ კარგად. ჩავდოთ კონტეინერში, მცირე ზომის, რაც ჩაგვიტევა, თუმცა შეგიძლიათ რომ ჩაუვლა ჟარუნაზეც დაავლაგოთ. მოგეთ ამოუკეცოთ გვერდები კარგად. საკე მოვამზადოთ მარილი. მარილი საერთოდ სინესტე ჭირდება იმისთვის, რომ რაღაც ისეთი გაფანტული ტიპი არ იყოს და შემდეგ უკვე გამოცხობის პერიოდში იღებს თიხისებურ კურივი მასახტებელ და ამიტომ არ აღწევს მარილის შიგნით. Ну დაახლოებით როგორც ორაგულს ან სხვანების მიერ დითევს მარილში ვაცხობთ ხოლმე, აი დაახლოებით იმ პრინციპით გავაკეთებთ ამ ღორის ხორცსაც. შემდეგ გამოვაცხობთ ამ არაჩვეულებრივ ბოშის ღუმელში, რომელიც ძალიან კარგად აცხობს. ღუმელი ჩავრთოთ ელიტ ელექტრონიკსისგან და დავაყენოთ ზუსტად 180 გრადუსზე საათ ნახევარ. რათა შეძლოს ამ ყველაფერმა შიმით მომზადება, ოხარშვა შეწვა და ასე შემდეგ. ჩავრთოთ. ამასობაში სანამ ღუმელში ცხვება ღორის მუცელი, ჩვენ შეგვიძლია მანამდე სოუსი მივხედოთ. დავიწყოთ სოუსის მომზადება. დაგვჭირდება ამისთვის ხახვი, ნიორი, ქინძი, ქლიავი, თვითონ ჩირი. კლიავი შეგვიძლია ეს დიდ ნაჭრებათაც, იმიტომ რომ შემდეგ უნდა აუცილებლად დავაბლენდეროთ კლიანი სოუსი. და გამომდინარე, არ აქვს მნიშვნელობა როგორ დაჭრით. ცოტა ქინძიც. დავიწყოთ ხახვის და ნიურის მოთუშვით, კარაქში და ზეთში. ტრადიციულად კარაქი, ცოტა ზეთი, და კარაქმა ტემპერატურას გაუძლოს. ციწაკაც მივაჭრათ.
ჩავყაროთ ცოტაოდენი პლანეტის და არომატისთვის და ცოტა სიცხარისთვის კლიავი, რომ გვინდა რომ ცოტა ესე მოტკბო, მომჟავო, მოცხარო соуси გამოვიდეს. ამიტომ დავიწყოთ ამ ყველაფრის კარგად მოთუშვა. შემდეგ ვამატებთ ცოტა სვანური მარილი. იქ დავამატოთ ბულიონი. დი წამოდუღდეს, შემდეგ ავბლენდეროთ. Гадоцурут ис ყველაფერო ზედმეტი არაფერი გაყვეს. არ ისქელი მასა მივიღეთ ერთხელ და სისქე გავაკონტროლოთ. გამოვადუღოთ. და ცოტა ხანი დუღილის შემდეგ დაუმატებთ წვანილს. და შემდეგ უკვე წამოდუღების შემთხვევაში გადმოვდგავთ და აი ამ კარაქით ისე ვისე აი ლუგირებას გავუკეთებთ და გავხსნით ნელ-ნელა აი ამ соусში. გემოსაც არაჩვეულებრივ სადგურს კარაქი რა თქმა უნდა. соуსი მზად გვაქვს, დავველოდოთ 2-5 გამოცხობას. ზუსტად საათნახევრის შემდეგ, როდესაც გავა ეს დრო, აუცილებლად მოვხსნით ამ მარილის მასას თავისთავად პირველად დავამტროთ ცოტა, იმიტომ რომ არ ეხება თიფასავით. დავამტროთ, კარგად ავაცლებთ ამ ყველაფერს, ფაქტიურად პანიანოს და ასე შემდეგ. კარგად ფუნჯი დავასუფთავებთ, რომ ზედმეტი მარილები კანონა დავაპაროთ და კარგად დავასუფთავოთ მარილისგან ზედაპირი. ორას 10 გრადუსზე, ანუ 220 გრადუსზე, ცოტა უდნაურ მაღალ ტემპერატურაზე დავიწყებთ გამოცხობას უკვე ამ ყოველთვის. როდესაც კანი კარგად დაიბერება, ხრაშ უნდა გახდება და სასურველ ფერს მიიღებს, თქვენ თვითონ შეატყობთ, რომ მზად არის და ამით დასრულდება, ასე ვთქვათ, მისი ცხობის პროცესი. გამოვიღოთ ჩვენი ღორის მუცელი, უკვე კარგად ხრაშ უნდა არის, კარგია. და მივხედოთ სერვირებას. აი, ახეთ. ეს კადო მოვიტანოთ ახეთ. ახლა გავსინჯოთ. კანი ავაცალოთ. როგორი სტრუქტურა აქვს. კანგასტიურია. ხდება ვისმინო საფერავა. სტოპ კადრი.